მოგესალმებით. დიდი მადლობა ლილია, რომ მოწვიეთ. ეს თემატიკა ჩემთვის ძალიან ახლოა, რადგანაც თქვენ სემინარები და ლექციები გიტარდებათ. ჩემი კვლევის სფეროც ეს არის გენდერის და შეერაღებული კონფლიქტის კვეთა. დღეს უშუალოდ ვისაუბრებ მეხსიერების, გენდერის და ომის და მილიტარიზმის ინტერსექციულ, ასე ვთქვათ, კვეთაზე და მათ კავშირებზე. რაც შეიძლება ერთი შეხედვით ჩავთვალოთ, რომ არის ძალიან დისტანციური, ასე ვთქვათ, სფეროები ერთმანეთისგან, თუმცა მათ შორის კავშირების დანახვა ეს ფემინისტი კვლევრებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ბოლო წლების მანძილზე. როგორც ვიცით, წინა საუკუნეც, ეს საუკუნეც გამოირჩევა ძალადობრივი პოლიტიკური კონფლიქტების, მილიტარიზებით, ხშირად ასევე უპრეცედენტო მილიტარიზებით და ამ პერიოდში ფემინისტურ კვლევაში გაიზარდა სწორედ ეს ინტერესი კვლევის მიმართ, სადაც გამოიკვეთებოდა მილიტარიზმის გენდერული ასპექტები. მართლაც ხშირად არის რთული თავიდან დასანახით, თუ რა კვეთა შეიძლება იყოს მეხსიერებასა და გენდერ შორის, ან მილიტარიზმსა და გენდერ შორის. თუმცა ამ ნარატივს ფემინისტი მკვლევრები, რომლებიც მაგალითად სწორედ ამ კუთხით მუშაობენ, ერთ-ერთი მათგანი, რომლის ნაშრომებსაც დღეს ხშირად ვახსენებ, ეს არის ანდრია პეტო, ისტორიკოსი, გენდერის მკვლევარი, ასევე პროფესორი, რომელიც იკვლევს, ისტორიკოსი ჰოლოკოსტ გენდერული პერსპექტივიდან, ოღონდ უნგრეთის კონტექსტში. მათ გამოსცეს შარშან ერთ-ერთი კრებული, ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ გენდერისა და მეხსიერების საკითხებზე პოლიტიკურ ძალადობასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ ომის გენდერული ნარატივი, როდესაც ომი და მილიტარიზმი არის გენდერული პერსპექტივით დანახული, არის ერთგვარი დისკომფორტის შემომტანი და არის არაკომფორტული ან უხერხული ზოგისთვის ცნება, რომელიც იწვევს ასევე ერთგვარ დესტაბილიზაციას. მათი გამოცდილებით, როდესაც წლები ამ თემას იკვლევენ, ალტინაი და პეტო, ხაზს უსვამენ იმას, რომ გენდერულ ნარატივს, მილიტარიზმისა და ომის გენდერულ ნარატივს ხშირად ხვდებიან ან ბრაზით, ან ერთგვარი წინააღმდეგობით, ან წინააღმდეგობა, რომელიც გამოიხატება მდუმარებით ან დუმილით. მაგრამ ფაქტია, რომ მათ ძალიან ბევრ მსმენელში, ან კითხველში, იქნება ეს პოლიტიკური დებატები თუ აკადემიური სივრცე, იწვევს ერთგვარ უხერხულობის მომენტს, ან არაკომფორტულ კავშირებს. მათი აზრით, ბევრი მსმენელისთვის, ან კითხველისთვის, ეს კავშირები არის სწორედ არაკომფორტული, ან რაღაც უხერხულობის შემქმნელი. საინტერესოა, რატომ არის ძალიან ხშირად სწორედ ასე გაგებული მსგავსი კავშირების დანახვა. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მსგავსი კვლევები ხდება სხვადასხვა საკითხებში, შეიძლება ეს არის სხვადასხვა სფეროებში, შეიძლება ეს იყოს ურთიერთმკვეთი ინტერსექციული კვლევის სფეროები, როგორც არის გენდერის კვლევა, ასევე მეხსიერების კვლევა, მილიტარიზმისა და ომისა და მშვიდობის კვლევები. და ამ ფემინისტებისთვის საინტერესოა სწორედ იმპლიკაციები აქვს მეხსიერების ფემინისტური პოლიტიკისთვის ამ კვლევას. ისინი ამბობენ ასევე, რომ არ ვიცი თქვენი გამოცდილებიდან რამდენადაც ალბათ ხართ საერთაშორისო ურთიერთობებიდან ან მშვიდობის ომის კვლევებიდან ჩემი ინფორმაციით, არის ამ ავტორების აზრით და მათი მტკიცებით, მაგალითად, მილიტარიზმის ცნების შემოტანა მშვიდობისა და ომის კვლევებში არის უფრო იშვიათი. და თუ ეს ხდება, ეს, ასე ვთქვათ, ომის კვლევების ჰეგემონური სფეროდან ერთგვარ კრიტიკულ გადახვევას მიანიშნებს. მაგრამ ისინი ასევე ამახვილებენ ყურადღებას ომსა და მშვიდობა შორის, ისევე როგორც მილიტარულსა და სამოქალაქო სფეროებს შორის ერთგვარ განგრძობითობას, ან უწყვეტობაზე, კონტინუუმზე. კვლევრები, რომლებიც მილიტარისტული დისკურსის და მილიტარიზაციის პროცესებს შეისწავლიან, ასევე საუბრობენ იმაზე, რომ მშვიდობიანი მოქალაქეების ცხოვრება და სამოქალაქო ცხოვრების ფორმირება იმ პრაქტიკებით და ინსტიტუციებით, ღირებულებებით,
და ხორციელდება და ფორმირდება, რომლებიც უკავშირდება მილიტარიზმს. და ალბათ ეს სტატია, რომელიც თქვენ დღემდეისთვის ძველი სტატია, რომელსაც გაეცანით, იქ სხვადასხვა ტიპის მილიტარიზებაზე საუბრობს სინტია ენგლო, რომელიც არის ასევე ერთი შეხედვით მოულოდნელი, თუმცა ის ხსნის ძალიან დეტალურად, როგორ შეიძლება ყველა სფეროს აბსოლუტურად მილიტარიზება. სწორედ სინტია ენლომ და სხვა ფემინისტმა მკვლევრებმა, ეს ბეტი რიდონი და კიდევ რამდენიმეს შემოგთავაზეთ, შემოიტანეს 80-იანი წლებიდან ომისა და მილიტარიზმის კვლევის სწორედ გენდერული კუთხით დაგვანახეს ეს სფერო და ისინი ხაზს უსვამდნენ იმას, რომ დაუშვათ ფემინურობისა და მასკულინობის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფემინურობის და მასკულინობის კონსტრუქცია ომის პროცესების შესწავლისას არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ისინი ასევე ხაზს უსვამენ უთეთ კავშირებს გენდერულ იდეოლოგიებს, მილიტარიზმს, ნაციონალიზმსა და ფემინისტურ ცოდნას შორის. მსგავსი გადატრიალება, ასე ვთქვათ, ენლო არის ერთ-ერთი პირველი, რომელმაც საერთაშორისო ურთიერთობები ამ კუთხით დაგვანახა, მაგრამ ასევე სხვადასხვა ფემინისტი მკვლევრები მნიშვნელოვან ნაშრომებს ქმნიან, როგორც პოლიტიკის მეცნიერები საერთაშორისო ურთიერთობების სამართალის, ანთროპოლოგიის და ასე შემდეგ კუთხით. ამ კვლევებმა და ასევე მათმა აქცენტებმა გავლენა მოახდინა არამხოლოდ აკადემიურ სფეროებზე, არამედ გავლენა მოახდინა არასამთავრობო ორგანიზაციების თუ ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციების მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაზე. ერთ-ერთი ეს არის გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325 ქალებზე, მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე, ალბათ იცით ამის შესახებ. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეზოლუცია, რომელიც მოიაზრებს პრევენციას, დაცვას, პროტექციას, ეს სამი P არის ინგლისურად, და მონაწილეობას, participation, და მეორე ის, რომ ძალიან ერთ-ერთი ყველაზე ხელშესახები ალბათ შედეგი ამ ფემინისტების ამ ბრძოლის, ის არის, რომ საერთაშორისო სამართალში ფემინისტური ინტერვენციების შედეგად ომის დანაშაულად ცნეს სექსუალური ძალადობა. რომ დავუბრუნდეთ ისევ გენდერის კვლევების ასპექტს, რომელიც კავშირშია მილიტარიზმისა და ომის კვლევებთან, და მეხსიერების კვლევებთან, რომელზეც დღეს გავამახვილებ ყურადღებას, მნიშვნელოვანია ისიც, რომ კვლევრები აღნიშნავენ კოლექტიური მეხსიერებებში ასევე არსებულ თქვარ გეპს, როგორ თქოს, მხარვეს, რაც ეხება იმას, რომ კოლექტიური მეხსიერებების კვლევებშიც არის გენდერული ასპექტი უგულვებელყოფილი ძალიან ხშირად. მათი თუმცა საბედნიეროდ არსებობს ცალკეული სფერო, ფემინისტური ლიტერატურა, რომელიც უკვე მზარდია ამ კუთხით, სადაც გენდერსა და მეხსიერებაზე ცალკეულ სფეროში და არა დაუშვათ კოლექტიური მეხსიერების კვლევაში, სწორედ ომსა და მილიტარიზმთან კავშირში არის მიმოხილული და შესწავლილი. რამდენიმე ავტორს დავასახელებ, რომლებიც სხვადასხვა კონტექსტს შეისწავლიან და შეისწავლიდნენ, როდესაც დაიწყო, ასე ვთქვათ, გენდერული ასპექტის შემოტანა ომის, მშვიდობის, მილიტარიზმის შესწავლაში. ერთ-ერთი არის მაგალითად მარიანა ჰირში, ძალიან საინტერესო ავტორი, რომელიც ჰოლოკოსტის გენდერულ ასპექტებს შეისწავლის, ასევე იუგოსლავიის ქვეყნების კონტექსტზე და ალბათ იუგოსლავიის кейსები, იცით, სასტიკი სექსუალური ძალადობის შემთხვევები და მასიური სექსუალური ძალადობის შემთხვევები. ერთ-ერთი არის სელმა ლეიდესტორფი, ვინა და სინდუეთის ძალადობის, ასე ვთქვათ, ძალადობრი მოვლენას ფილოსოფიური კუთხით შეისწავლით, მაგრამ ესე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ანთროპოლოგია არის, გენდერული კუთხით შეისწავლის ასევე ძალადობას და სექსუალურ მონობაზე, ეგრეთ წოდებულ კომფორტის ქალებზე, ესეც თუ გსმენიათ, ათასობით ქალი, რომელიც სექსუალური მონობის მსხვერპლი იყვნენ მეორე მსოფლიო ომის დროს და რომლებმაც დაიწყეს ამაზე საუბარი, მეორე მსოფლიო ომის დროის შემთხვევებზე, სექსუალური ძალადობის შემთხვევებზე დაიწყეს საუბარი 90-იან წლებში. და თქმა უნდა, მათ, ვინც გადაურჩა ამ სისასტიკეს, ძალიან ბევრი მათგანი შეეწირა სწორედ ამ წლების ძალადობრი მოვლენებს. ეს არის სულ რამდენიმე მათგანი და ეხლა მინდა შევეხო მეორე ნაწილში თემას, რომელსაც
დუმილის დარღვევასა და დუმილის შენარჩუნების კუთხით სექსუალური ძალადობის და ომის დროინდელი ძალადობის საკითხზე მინდა ვისაუბრო. დუმილის შენარჩუნება და დუმილის დარღვევა silencing და unsilencing, რომელსაც პეტო უწოდებს, ეს დუმილის ისტორიები ომის მეხსიერების ირგვლივ არის და არის სპეციფიკური. ამბობს, რომ ეს გენდერულად სპეციფიკურია და ასევე როგორც დუმილის დარღვევა, ასე დუმილის დარღვევა, ასევე დუმილის შენარჩუნებაც. ის ამბობს, რომ დუმილის დარღვევა არის რადიკალური, ტრანსფორმაციული და პოლიტიკური ჩარევა. და სწორედ ასე განიხილავენ კვლევები მას. თუმცა არაერთი კვლევარი აღნიშნავს, რომ დუმილის შენარჩუნება, ასევე დუმილის დარღვევა კონტექსტის გათვალისწინებით უნდა მოხდეს, სამდენადაც ის ძალიან ბევრ რისკს მოიცავს. და ეს ენლოდ საუბრობს თავის სტატიაში ამ რისკებზე, განსაკუთრებით იუგოსლავიის კონტექსტს, რომელსაც მიმოიხილავს. მაგალითად, ამ დროს ხდება იმის დაშვება, რომ ქალების ომის გამოცდილებები და ომის ისტორიები და მოგონებები განსხვავდება კაცებისგან, რადიკალურად განსხვავდება კაცების გამოცდილებებისგან. და თუმცა ქალები ისიც გასათვალისწინებელი არის, რომ არ წარმოადგენენ ერთ ჰომოგენურ ჯგუფს და მათი გამოცდილებები და ასე ვთქვათ, მეხსიერება და მოგონებებიც არის განსხვავებული. დუმილზე არსებული ლიტერატურა, რაც silencing, როგორც ესე თარგმნით, მოიაზრებს ნორმატიულ ხედვას, რომლის მიხედვითაც ქალებს მაგალითად განსჯიან იმის გამო, რომ ისინი დუმილს არ არღვევენ, სწორედ ამ სექსუალური ძალადობის შემთხვევების გამო. თუმცა ამ დროს არ ითვალისწინებენ იმ მომენტს, რომ თუ რა კონტექსტი არის იქ, სადაც ქალები არიან მსხვერპლი სექსუალური ძალადობის, და იმ შესაძლებლობას, თუნდაც როდესაც სწორედ დუმილი წარმოადგენს მათთვის წინააღმდეგობის და თავდაცვის ერთგვარ ფორმასაც. სხვა სიტყვებით, დუმილის დარღვევის ფემინისტური მეხსიერების პროექტის უკრიტიკო და კონტექსტის გაუთვალისწინებლად წარმოება პრობლემური ხდება, თუ მხედველობაში არ მივიღებთ რთულ კონტექსტს და ასევე პოლიტიკურ მეხსიერების პოლიტიკას, მეხსიერების ფემინისტურ პოლიტიკას. ეს ჩარჩო სწორედ ამკვიდრებს გენდერს, მეხსიერებასა და ომს შორის იმ არაკომფორტულ კავშირებს, რომელსაც პეტო და ალტინაი უწოდებენ არაკომფორტულ ან უხერხულ კავშირებს, რომელზეც ლექციის დასაწყისში ვისაუბრე. სწორედ დუმილის დარღვევის შედეგი იყო, ასე თქვა, სექსუალური ძალადობის ფაქტებზე ხმის ამოღება იუგოსლავიის კონტექსტში, როგორც თქვენ მოგხსენებათ. და იმ წიგნში მანევრები, სადაც სინდი ენლო საუბრობს ასევე ჯარისკაცები, რომლებიც აუპატიურებენ ქალებს, ის გაუპატიურებასაც უწოდებს მილიტარიზებულ გაუპატიურებას, როგორც ომის რუტინას, როგორც ჩვეულებრივ ამბავს. რაც აღარ არის არაორდინალური, ამასთან ის არ არის ეს ამბავი, რომელიც ერთ კონკრეტულ кейსს ეხება, არამედ არის მასიური სახის და განსაკუთრებით სისტემატიური არის სწორედ ომის პირობებში. ზოგადად გაუპატიურება ექცევა ომის განუყოფელ ნაწილად და რაც თითქოს მიღებულ სტრატეგიად, ასე ვთქვათ, გამოიყენება. ამ პერიოდში ჩადენილი დანაშაული სექსუალური ძალადობის ხილვადობა, როდესაც ჩვენ საუბრობდით დუმილზე, შენარჩუნებაზე ან მის დარღვევაზე, სწორედ ენლო ამ შემთხვევაში ეხება სწორედ ამ დანაშაულების ხილვადობას და ისიც ეთანხმება სხვა კვლევრების მოსაზრებას მის პრობლემატურობის შესახებ, ანუ როდესაც ჩვენ მეხსიერებაზე და ასევე ძალადობრივი აქტების გამჟღავნებაზე და შოთ კომფორტის ქალების შემთხვევაში, როდესაც ეს წლების შემდეგ მოხდა, 90-იანების წლებში, ეს ყველა კონტექსტი და კონტექსტის ასპექტი არის გასათვალისწინებელი. თუმცა ენლო ამბობს, რომ ის თუ როგორი გზით გავხატოთ ეს ხილვადი, არის ეს სამნიშნელოვანი და ზოგადად მილიტარიზებული გაუპატიურების ამბავი, ის თუ როგორ ხდება ამ ამბის ერთგვარი ფორმაცია, მისი გადმოცემა, გამოცდილებისთვის ნიშნულობის მინიჭება არის რთული და კომპლექსური დისკურსის შედეგი. მისი აზრით, არამხოლოდ ხილვადობა არის მნიშვნელოვანი, არამედ ის, რომ არ მოხდეს რემილიტარიზაცია, ანუ ხელახალი მილიტარიზაცია გაუპატიურებელ ქალების. მისი აზრით ასევე ეს ამ პრობლემის ხილვადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა აუცილებელია გავითვალისწინოთ, რომ
სწორედ სექსუალური ძალადობა არის მრავალფეროვანი და მრავალსახოვანი და იმისი ამ შემთხვევაში სექსუალური ძალადობის ჩანდემის სტატუსი, მისი ეთნიკურობა, სტატუსი გულისხმობს ჯარში. არის ასევე გასათვალისწინებელი, რასაც ახლა სხვადასხვაგვარი ასევე რეაქცია და სხვადასხვაგვარი გამოცდილება ქალების მხრიდანაც. მილიტარიზებული სექსუალური სახის დანაშაული ნებისმიერი აქტის გამოაშკარავებისას, ეს ამბობს, რომ ქალების მიერ სიფთხილი არის საჭირო და ეს კავშირში არის ასევე კოლექტიურ მეხსიერებასთან, ეროვნული იდენტობის კოლექტიურ გაგებასთან და ამასთან მნიშვნელოვანი არის ენდრო ხასუსოვს იმას, რომ ამ შემთხვევაში ის, რაც პირადი და პრივატულ საკითხად შეიძლება მოვიაზროთ, გაუპატიურება არ არის მხოლოდ კონკრეტული, არ ეხება ომის შემთხვევაში კონკრეტულად ქალის ხელს, არამედ ომის დროს ჩადენილი მილიტარიზებული სექსუალური ძალადობა, ეს არის სწორედ კოლექტიური და უდაოდ ზოგადი სოციალური მილიტარული კონფლიქტის ნაწილი და ინტეგრირებული არის მასში. ხილვადობის და ასევე დუმილის დარღვევის თემასთან დაკავშირებით მსურდა ენდლოს მოსაზრებები თქვენთვის განზიარებინა და ასევე ამ შემთხვევაში მინდა ეს დავუკავშირო ცხოვრების ისტორიებს, როდესაც ხდება ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ფემინისტური კვლევებისთვის, ეს მიდგომა, ცხოვრების ისტორიის მიდგომა, life stories, როგორც ამ ცხოვრებისეული ისტორია შეიძლება ორივენაირად გამოვიყენოთ, რომელთანაც კავშირში არის დრო და მეხსიერება როგორც კონცეფტი. ეს მნიშვნელოვანი ცნებებია ცხოვრებისეული ისტორიების მიდგომის გამოყენებისას, როდესაც ყურადღება ექცევა უშუალოდ თხრობის ან ისტორიების გაზიარების პროცესს. ანუ იმას, თუ როგორ იხსენებს ინდივიდი წარსულს, წარსულის და აწყოს როგორ ინტერპრეტაციას ახდენს. ამ კუთხით ცხოვრებისეული მოგონებები ავლენენ სწორედ ტემპორალური, ანუ დროითი და დროსთან დაკავშირებული ორგანიზების ასპექტებს. რამდენადაც ცხოვრების ისტორიის კვლევა მოიცავს რეტროსპექტულ თხრობას, ანუ ეს ისტორიები ხდება მათი თხრობა და გაზიარება აწმყოდან, როგორც მაგალითად სექსუალური ძალადობის მსხვერპლი იუგოსლავიის შემთხვევაში იყო იმავე წლებში, რადგანაც საერთაშორისო საზოგადოება მიაქცია ყურადღება სწორედ ფემინისტების ბრძოლის შედეგი იყო ეს, თუმცა არის ბევრი ომის დანაშაული, როდესაც ქალები საუბარს აცხადენ წლების შემდეგ, ხო, ამ შემთხვევაში 90-იან წლებში გამჟღავდა 40-იან წლების მეორე მსოფლიო ომის დანაშაული. ანუ ეს რეტროსპექტური ხდება არის ისტორიების და მათი წარმოება აწყოში ხდება. მეხსიერებასა და დროის ცნებას უკავშირდება. და ამას სწორედ მეხსიერება და დროის ცნებას განსაკუთრებული თეორიული მნიშვნელობა ენიჭება. დროის და დროც და მეხსიერება ცხოვრების ისტორიის გამოცდილების ნარატივის წარმოების პროცესის ნაწილია და თანამედროვე ანალიზის მიხედვითაც მეხსიერება როგორც წარსულს ასევე აწყოს ეხება და ეს არ არის მხოლოდ პირადი ინდივიდუალური, არამედ სოციალური, კულტურული და პოლიტიკური პოზიციონირების პროდუქტია. მაგალითად, მეხსიერების გარკვეული ნაწილი ისეთ ასპექტებს ან მოვლენებს ეხება, რომლის მოწმენით ჩვენ არ ყოფილვართ. ამ შემთხვევაში მარიანა ჰირში არის ჩვენთვის საინტერესო ავტორი, რომელიც საუბრობს პოსტმეხსიერებაზე, შეიძლება ისე ვთარგმნოთ, ან მეორად მეხსიერებაზე, მეორად მოწმეობაზე. მეორად მოწმეობა არის უფრო secondary witnessing, მაგრამ მარიანა ჰირშის ერთ-ერთი ცნობილი კონცეფტი, ასევე ჩვენი თემისთვის საინტერესო, არის პოსტმემორი, ან პოსტმეხსიერება. ის საუბრობს ასევე საკუთარ გამოცდილებაზე, ჰოლოკოსტს შეისწავლის გენდერული ასპექტით, მაგრამ ასევე მეხსიერებასაც, რომლისთვისაც არ არის თავისი ინდივიდუალური მეხსიერება, არამედ მისი მშობლების მეხსიერება, როგორ ხსნის ამას ჰირში. პოსტმეხსიერება ეს არის შემდეგი თაობის დამოკიდებულებას, მეხსიერება შემდეგი თაობის დამოკიდებულებას მიმართებას წინა თაობის პირადი კოლექტიური ან კულტურული ტრავმის მიმართ, რომელთა გამოცდილებაც მათ მეხსიერებაშია ჩაბეჭდილი, მათთვის გაზიარებულ ისტორიებზე, ფოტოებზე დაყრდნობით, რომლის გარემოცვაშიც გაიზარდნენ. მიუხედავად ამისა, იმდენად კაფიოდ მოხდა ამ გამოცდილებების გადაცემა, ტრანსმისია, რომ სხვაობა საკუთარსა და წინათაობის მეხსიერებას შორის თითქოს დაკარგულია. ამგვარი მეორადი ან პოსტმეხსიერების კავშირის მედიაცია წარსულთან არა მოგონებებით, არამედ პროექციით და წარმოსახვით ხდება. მემკვიდრეობით გადმოცემული მეხსიერებების წიაღში გაზრდა, ამ წიაღში გაზრდა, ამ გარემოცვაში გაზრდა არის რისკის შემცველი, რამე თუ ის დომინანტური. რამდენადაც საკუთარი ცხოვრების ისტორიის ჩანაცვლება ხდება წინაპრების ისტორიებით.
მათალიას ისტორიები წარსულში მოხდა, მისი ტრავმატული ფრაგმენტები დღესაც განაგძობენ არსებობას. ესე ხსნის მის მარიანა ჰირში, მის ცნობილ წიგნში, პოს მეხსერების თაობა, ესე თარგმნება, ვიზუალური კულტურა ჰოლოკოსტის შემდეგ. მას არ ერთი ნაშრომი აქვს ამ თემაზე მიძღვნილი ასევე. ამგვარად მეხსიერება ერთი მხრივ ინდივიდს ეკუთვნის, თუმცა არ არის მხოლოდ მისი მეხსიერება, უფრო კოლექტიური ბუნებისა, მარიანა ჰირშის თანახმად. ასევე ჩვენთვის, როდესაც მეხსიერებას ომს და მოწმობას, ასე ვთქვათ, ვითნისინგ, რომ ვთარგმნოთ ქართულად, ვახსენებთ მოწმობა, ზალან დრონიკაშვილის საინტერესო სტატია, სადაც სწორედ მოწმობაზე საუბრობს და ციტირებას მოვიხმობ ამონარიც ამ სტატიიდან. მოწმობა და ის, ვინც ამას ისმენს, ერთმანეთთან დიალექტიკურ კავშირშია. მოწმობის გაგონება არ არის ჩვეულებრივი რამ, რომელიც შეიძლება მოისმინო ან წაიკითხო და გვერდზე გადადო. ადამიანი, რომელიც ტრავმას უსმენს, ტრავმული მოვლენის თანამონაწილე და თანამოზიარე ხდება. მხოლოდ მოსმენითაა შესაძლებელი ტრავმა ნაწილობრივ მაინც განიცადო. სწორედ ამ თანაგანცდაში ზალან დრონიკაშვილი წერს, რომ მოსმენილის მოწმობა სმენელს აძლევს ამ გარკვეულ პასუხისგებლობას აკისრებს. თანაგანცდაში, შემდეგ როგორც განსაზღვრავს, ეს არის სტატია წიგნიდან დაკარგული ისტორიები. რატო მოვიხმე ეს ნაწილი და ეს ციტატა ამ წიგნიდან? ამით მინდა ჩემს კვლევას დაუკავშირო ისტორიების გაზიარება, რომლის ნაწილიც მცირე თქვენ ალბათ გაეცანით ამ ნაწილს. ამ ჩემს მიერ ჩატარებულ კვლევებშიც ჩემი კვლევის მონაწილეები არიან დევნილი ქალები, ოღონდ ისინი უბრუნდებიან ამ ისტორიებს დისტანციიდან, ანუ 25-26 წლის დისტანციიდან და იხსენებენ ძალადობრივ მოვლენებს. ჩემთვის ამ შემთხვევაში, დღევანდელი პრეზენტაციის პარაგრაფში, მინდა შევეხოთ ძალადობის თქმულ გამოცდილებას და როგორ ახსოვთ ეს გამოცდილება. გარდა დავშოთ სხვა ტიპის გამოცდილებებისა, იმიტომ რომ დევნილობასთან კავშირში შეიძლება იყოს როგორც პოსტკონფლიქტური გამოცდილება, ადაპტაციის, ხელახლა ფეხზე დადგომის, ახალი გარემოს შეგუების და ასე შემდეგ, ინტეგრაციის, რაც ასევე სადავო ტერმინია, თუმცა ბევრი გამოცდილება არის დევნილობის შესასწავლი, მრავალმხრივია, თუმცა ჩემთვის საინტერესო არის ამ შემთხვევაში მეხსიერება ძალადობრივი მოვლენების, რომლის, ასე ვთქვათ, უკეთ დასანახად და გასაგებად თეორიული თვალსაზრისით ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ანთროპოლოგი ბინა დასის, რომელიც ასევე ვახსენე, მიდგომა, რომელიც ამბობს, რომ ეს ძალადობრივი მოვლენა, ის დაყოფს, მისი წიგნი ეხება სწორედ მოვლენას და ყოველდღიურობას, როგორც ჩვეულებრივ მოვლენას. ის ამბობს, რომ ძალადობრივი მოვლენა ადამიანებში ცოცხლობს, როგორც განსხეულებული მომწამლელი ცოდნა, poisonous knowledge, რომლის მეხსიერებიდან წაშლას არ არის იური. და ვინა დასის აზრით, ასევე ამ თეორიული ჩარჩოს თანახმად, არის ეს ყოველდღიურობა, რომელიც ამ ყოველდღიურობისგან, ამ დაცჩეულებრივი ყოფის განყოფილი ნაწილის კონცეპტუალიზაციას ესე ახერხებს, ასე ვთავაზობს, ომგამოვლილი ადამიანები ტრავმას, დანაკარგს და ტკივილს სწორედ ყოველდღიურობაში გადასვლით და არა მისგან გაქცევით უმკლავდებიან და ასეთი სახით ძალადობრივი მოვლენა ხდება, ასე ვთქვათ, შერწმული ყოველდღიურობასთან. ოღონდ ძალადობრივი მოვლენა ხდება ყოველდღიურობის ნაწილი არა როგორც მოვლენა, არამედ როგორც გამოცდილება. ეს ჩემთვის საინტერესო ჩარჩო არის სწორედ დევნილობის გამოცდილების შესასწავლად და გასაგებად. როგორ შეიძლება დავინახოთ, როგორ შეიძლება იმ ძალადობრივი მოვლენის შემდეგ, რომელიც რჩება ერთგვარი მომწამლელი ცოდნა, ადამიანები როგორ ცდილობენ და როგორ კვლავ პოულობენ სტრატეგიებს და სხვადასხვა ტაქტიკებს, რომ გამკლავდნენ ყოველდღიურობას. თუ წინააღმდეგი არ იქნებით, ერთად ამონარიც სტატიიდან არა, კვლევიდან ციტატას წაგიკითხავთ. ერთ-ერთი
დენილი ქალის, რომელიც მე ვფიქრობ საინტერესო არის სწორედ მილიტარიზმის და ომის და მისი გამოცდილების დასანახად. ეს არის ქალი, რომელიც დარჩა დაახლოებით ომის შემდეგ, ვერ დატოვა თავისი დასახლება, რადგანაც იყო ექთან და ჯარისკაცებს უვლიდა. მას არ ჰქონდა უფლება, რომ დაეტოვებინა, რადგანაც დაჭრილებს უვლიდა. დღე და ღამე იქ არ იყო, ამბობს რესპონდენტი. ძილი რა იყო არ ვიცოდი და ძილი არ წმინდოდა. დაცარიელებული იყო სოფელი, რეცხავებიც წავიდნენ. ჩვენ ვაკეთებდით ყველაფერს. სანამ საავადმყოფოს არ მოხვდა ავტომატები და ჭურვი, მანამ იქ ვიყავით. დარჩენა შეუძლებელი იყო და ამიტომ დავტოვეთ. დაჭრილები დავტოვეთ. გამოვალი მდგომარეობა იყო და ტრანსპორტი არ იყო საკმარისი დაჭრილების გადმოსაყვანად. გემი და ვერტმფრენი იქნება და მანქანაც. და არ დატოვოთო, არავინ ესე გითხრეს. ბოლომდე ვიყავით. არ გვინდოდა არავის დატოვება. სამი ექთანი ვიყავით ჩვენი საავადმყოფოდან. დაჭრილები ბევრი დარჩნენ. მთელი იარაღი დარჩა იქ საავადმყოფოში. იქ ერთი ქალი დარჩა, რომლის შვილიც საბრძოლო ხაზზე იყო და რამდენი დაჭრილიც მოჰყავდათ, მისი შვილი ეგონა და ყველას ეძებდა. ყველგან ეძებდა. ამიტომაც არ წამოვიდა. დარჩა. ეს შემოდგომა იყო და სიმინდი იყო მაღალი. ამ სიმინდებში იმალებოდა, რომ დაენახა. თუ დაჭრილებს მოიყვანდნენ, უნდოდა მისი შვილი ამოეცნო. ამიტომ ყველა ჯარისკაცთან მიდიოდა. იცოდა სად იწვნენ ქართველი მეომრები და თან დაიცალა იმ დროისთვის ყველა. ბავშვთა განყოფილება სამშობიარო ყველაფერი გახდა ჰოსპიტალის ტიპის სამხედრო საავადმყოფო. ეროვნების მიუხედავად ქართველი, რუსი, სომეხი დახმარებას ყველას უწევდით, მაგრამ აფხაზები არ მოდიოდნენ. მერე იმ ქალმა გვითხრა, რომ ვინც ავადმყოფები იყვნენო, რომ შემოვიდნენ ყველა ჩაცხრილესო. ადგილზეო და ისეთი კივილ-წივილი ისმოდა, საშინელება იყო. არ ვიცი რამდენი დარჩა, იმიტომ რომ ზოგი ყავაჯნებით თვითონ გარბოდა, ვისაც შეეძლო. მაგრამ ნაოპერაციები ვინც იყო ისეთებიც იყვნენ. თუმცა მანამდე მძიმე ავადმყოფებს ყველას აგზავნიდნენ გემით ბათუმში. წამოსვლა ამ დროს არც მეფიქრია, სანამ ექიმი საოპერაციო მაგიდასთან იდგა, მას ფიცი ჰქონდა დადებული, რომ ბოლო წუთამდე იმუშავებდა. არ წამოვიდოდა. ექიმი უჩვენოდ ვერ იმუშავებდა, ჩვენ რომ არ დავხმარებოდით. ჩვენი ექიმები სჭირდებოდა ყველას, იქ ბევრი დაჭრილი მოჰყავდათ. მერე ჩემი თვალით ვხედავდი, როგორ იწვოდა ჩვენი ქუჩა და სახლები. უყურებდი და მოთქმით ვტიროდი. 20 წელი ცხოვრობდი იმ სახლში და ჩემი ნაშრომი და ნაწოლები, რომ იწვოდა ჩემ თვალწინ, ამას ვხედავდი. ეს პატარა ამონარიდი არის, ძალიან ბევრი განმეორებითი შეხვედრა მქონდა ამ ქალთან, რამდენიმე, სამი ალბათ. და საინტერესო ის არის, როდესაც საუბრობთ იმაზე, თუ როდის იწყებენ საუბარს ძალადობრივ გამოცდილებაზე, ანუ ომის გამოცდილებაზე, ეს არ არის, ამ გამოცდილებაზე საუბარი არ არის ბევრისთვის მარტივი გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ. რადგანაც დაჟოთ პირველი ჩემი კვლევის ფარგლებში, ერთი წელი გავიდა პირველი ინტერვიუდან, როდესაც მეორე ჯერ თვითონ გამოხატა სურვილი, რადგანაც აქეთ დამიკავშირდა და უნდოდა რომ დავშოთ აი ეს მისი ცხოვრების ეს მონაკვეთი, როდესაც რამდენიმე კვირა დარჩა ომის პირობებში, ასე ვთქვათ საბრძოლო მოქმედებების პირობებში, ამის გაზიარება სურდა. თუმცა არის ასევე ბევრი სხვა მისი ისტორია, რომელიც ძირითადად ეხებოდა დავშოთ უფრო მოგონებებს და ნოსტალგიურ მოგონებებს, უფრო ისეთ თემებს, რომელიც მისთვის არ ნაკლებად ემოციური იყო. აი მოგონება, რომელიც უკავშირდებოდა მის ახალგაზრდობის წლებს და მეხსიერება ამ კუთხით, ასე ვთქვათ, დანახულა. ძალიან ხშირია, როდესაც ასე ვთქვათ, სექსუალური ძალადობის შემთხვევებზეც საუბრობენ მესამე პირში და ყურმოკრულ ამბებს გაგიზიარებენ, თუმცა ზე სისტემატიური შესწავლა ამის არ ყოფილა. ან ეს იმას ნიშნავს, რომ სექსუალური ძალადობის შემთხვევებში არ ყოფილა, თუმცა სამწუხაროდ და ესეთი მესამე პირში გადმოცემული ამბები არსებობს. ძალიან ბევრი კუთხით შეგვიძლია განვიხილოთ ასევე დევნილობის გამოცდილება, როგორც თქვი, და უკვე პოსტკონფლიქტური ჩვენ ძალადობის თემა მიმოვიხილეთ, მაგრამ ომის შემდგომ გამოცდილებაზე ალბათ ჩემი კოლეგა ისაუბრებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.